მოგესალმებით ბიტტია ჯიზერუსმა ოკუპანტებმა მარიუპოლის სამშობიაროს დაბომბისას დაშავებული ერთ-ერთი ქალი მარიანა ვიშემირსკაია და მისი შვილი ტყვე დაიყვანეს. ამის შესახებ ინფორმაციას მოხალისეებზე დაყრდნობით ავრცელებს უკრაინული მედია. მოხალისეების განცხადებით ისინი ახალგაზრდა დედისა და მისი ახალშობილის გადარჩენას და მარიუპოლიდან გაყვანას ნათესავების თხოვნით ცდილობდნენ, თუმცა ეს მათ ვერ შეძლეს. მათივე განმარტებით ახლა ოკუპანტები ახალგაზრდა ქალს პროპაგანდისტული მიზნებისათვის იყენებენ მარიუპოლში ჩადენილი დანაშაულის გასასამართლებლად. ცოტა ხნის წინ რუსულმა პროპაგანდისტულმა მედიამ მარიანა ვიშემირსკაიასთან ჩაწერილი ინტერვიუც გაავრცელა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.